მოგესალმებით, ჩვენ უკვე წინასაუბრების დროს ვამთავრეთ საკუთრება როგორც მოთხოვნის უზრუნველყოფის საშუალება და პირველი ნაწილი გირაოს ფორმით განვიხილეთ, ახლა მეორე ნაწილს განვიხილავ, იპოთეკას. ის გირაო საბამისად ეხებოდა მოძრავ ნივთებსა და საგნებს, ქონებას, ასე ვთქვათ, ნივთსა და ქონებას, იპოთეკა ეხება ძირითადად უძრავ ნივთსა და უძრავ ქონებას. განვიხილოთ ახლა ცნება რა არის იპოთეკა. მუხლი 286. უძრავი ნივთი შეიძლება ისე იქნეს გამოყენებული, დატვირთული მოთხოვნის დასაკმაყოფილებლად, რომ უზრუნველყოფილ კრედიტორს მიეცეს უფლება სხვა კრედიტორებთან შედარებით პირველ რიგში მიიღოს თავისი მოთხოვნის დაკმაყოფილება ამ ნივთის რეალიზაციით ან მისი საკუთრებაში გადაცემით. აი ასეთი განმარტება არის კოდექსის შესაბამისად იპოთეკის. ნაწილი მეორე. იპოთეკა შეიძლება ასევე გამოყენებული იქნეს სამომავლო ან პირობითი მოთხოვნასთან დაკავშირებით. თუ იპოთეკის დადგენის მომენტისათვის შესაძლებელია ამ მოთხოვნის განსაზღვრა. მესამე ნაწილი ის მოთხოვნა, რომელიც უზრუნველყოფილია იპოთეკით, შეიძლება შეიცვალოს სხვა მოთხოვნით. ამისათვის საჭიროა მესაკუთრისა და კრედიტორის, ანუ იპოთეკარის შეთანხმება და ამ შეთანხმების შესაბამისად საჯარო რეესტრში რეგისტრაცია. განმარტავთ ახლა. სესხის ან სხვა ვალდებულების უზრუნველსაყოფად მოძრავ ნივთებთან ერთად გამოიყენება უძრავი ნივთებიც, უძრავი ქონება, რომელთაც კრედიტორები ყველაზე საიმედოდ მიიჩნევენ. დიდი საკრედიტო თანხების ბანკების მიერ ხშირ გაცემის შემთხვევებში უძრავი ქონების დაგირავების პირობით დიდი თანხები გაიცემა უძრავი ქონების დაგირავების პირობით. უძრავი ქონების ანუ ნივთების დაგირავებისას სამოქალაქო კოდექსით ამ დაგირავების ფორმას იპოთეკა ეწოდება. იპოთეკა შეიძლება გამოყენებული იქნეს მშენებლობის განსახორციელებლად, სარემონტო სამუშაოების ჩასატარებლად, საქონლის ან ნივთის შეძენის ან სხვა მსგავსი მიზნებისათვის აღებული სესხის, ანუ კრედიტის უზრუნველყოფის მიზნით. იპოთეკა გირავნობის მსგავსად გამოიყენება ყველგან, სადაც კი მოთხოვნა არსებობს. იგი ისის შესაბამისი აქცესორული უფლება და მხოლოდ მოთხოვნასთან ერთად არსებობს. ეს უფლება, რომელიც უზრუნველყოფილია უძრავი ნივთით. იგი უფლებას ანიჭებს კრედიტორს სხვა კრედიტორებთან შედარებით პირველ რიგში დაიკმაყოფილოს თავისი მოთხოვნა იპოთეკით დატვირთული ნივთიდან, ანუ ქონებიდან. იპოთეკა სანივთო რეგისტრირებული უფლებაა და იპოთეკარს ყოველთვის აქვს უპირატესობა ვალდებულებით ურთიერთობებში მონაწილე ყველა სხვა კრედიტორებთან. იპოთეკის ურთიერთობის აუცილებელი მონაწილეები არიან მოვალე და იპოთეკარი, ანუ პირი, რომლის სასარგებლოდაც დაიტვირთა ნივთი. იპოთეკა აქცესორული სანივთო უფლებაა და ყოველთვის თანძდევს მოთხოვნას, რომლის უზრუნველსაყოფადაც იგი გამოიყენება. იპოთეკა შეიძლება გამოყენებული იქნეს სამომავლო ან პირობითი მოთხოვნებთან დაკავშირებითაც. სამომავლო მოთხოვნასთან დაკავშირებით იპოთეკის გამოყენების შემთხვევები ფართოდ არის პრაქტიკაში მშენებლობის დროს სესხის აღების სახით. სესხი გაიცემა მშენებლობის დაწყებისთანავე. პირობითი მოთხოვნის დროს იპოთეკაც პირობითია. თუ პირობა არ დადგა, არც იპოთეკა წარმოიშვება. იპოთეკით უზრუნველყოფილი მოთხოვნა შეიძლება შეიცვალოს სხვა მოთხოვნით, კრედიტორის, ანუ იპოთეკარის სავალდებულო თანხმობით. შეთანხმება ამის თაობაზე უნდა გატარდეს საჯარო რეესტრში. ძველი მოთხოვნის მნიშვნელოვანი შესრულებისას ახალი მოთხოვნის წარმოშობა ეს ყველაფერი, ესე იგი, რეგისტრაციაში უნდა იყოს გატარებული. მიუხედავად იმისა, პირადი მოვალეა თუ არა მოთხოვნის შემცველი ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს მესაკუთრე, შეიძლება არ იყოს მესაკუთრე და იყოს პირადი მოვალე, მაგრამ მესაკუთრე ქონება ჰქონდეს ჩადებული. აი ეს იგულისხმება აქ. ორი ფორმა აქვს აქ. 287 მუხლი იპოთეკას აქვს ორი ფორმა, საერთო იპოთეკა და მესაკუთრის იპოთეკა. ჩვენ ახლა საერთო იპოთეკაზე ვისაუბრებთ. თუ მოთხოვნა უზრუნველყოფილია რამდენიმე უძრავ ნივთზე არსებული იპოთეკით, ამას საერთო იპოთეკა ეწოდება სამოქალაქო კოდექსის შესაბამისად. საერთო მოთხოვნის დასაკმაყოფილებლად გამოიყენება ყოველი ნივთი.
კრედიტორს შეუძლია სურვილისამებრ მოთხოვნა ნებისმიერი ნივთით დაიკმაყოფილოს, თუ მხარეები სხვა რამეზე არ არიან შეთანხმებული. დავუმარტოთ. როდესაც ერთ და იგივე მოთხოვნა უზრუნველყოფილია რამდენიმე უძრავი ნივთით, მაგალითად ბინა, აგარაკი, მიწის ნაკვეთი და ასე შემდეგ. სახეზე გვაქვს საერთო იპოთეკა. საერთო იპოთეკის დროს არ არის სავალდებულო, რომ იპოთეკით დატვირთული ყველა უძრავი ნივთი მოთხოვნის პირადი მოვალის საკუთრება იყოს. შესაძლებელია ერთი ნივთი იყოს პირადი მოვალის საკუთრება, ხოლო მეორე მესაკუთრის, რომელიც პირადი მოვალი არ არის. მაგალითად, ქორიძემ ბანკისაგან აიღოს ესხე 50,000 ლარი, რომლის უზრუნველსაყოფადაც იპოთეკით დატვირთა თავისი სამოთახიანი ბინა და ცოლის 2000 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი საგურამოში. ამ შემთხვევაში პირადი მოვალის საკუთრება შეადგენს სამოთახიანი ბინა თბილისში, ხოლო მიწის ნაკვეთი საგურამოში არის სხვა, ანუ მისი მეუღლის პირად საკუთრებაში. იმ შემთხვევაში, თუ ბანკი დათქმულ ვადაში ვერ დაიბრუნებს სესხს, მას შეუზღუდავად შეუძლია ნებისმიერი ამ ქონების რეალიზაციის მეშვეობით დაიკმაყოფილოს თავისი მოთხოვნა. მუხლი 288 მესაკუთრის იპოთეკა. თუ მოთხოვნა, რომლის უზრუნველსაყოფადაც არსებობს იპოთეკა, არ წარმოშობილა, იგი ქარწყლდება, ან გადადის უძრავი ნივთის მესაკუთრეზე. მაშინ იპოთეკაც გადადის ამ უკანასკნელზე, ანუ ამას ქვია მესაკუთრის იპოთეკა. განვარტავთ. იპოთეკა როგორც აქცესორული სანივთო უფლება არსებობს იმ მოთხოვნასთან ერთად, რომლის უზრუნველსაყოფადაც ის გამოიყენება. ამდენად, მოთხოვნის არ წარმოშობით ქარწყლდება. იპოთეკა თავისთავად, ესე იგი, ან მოთხოვნა შეიძლება არ წარმოიშვას, ან მოთხოვნა წარმოიშვა, მაგრამ შეწყდა. ამ შემთხვევაში შეიძლება იპოთეკა ქარწყლდება ავტომატურად. მაგალითად, შპს აკორდმა გააფორმა ხელშეკრულება ბანკთან სესხის სახით 20,000 ლარის გაცემაზე და სესხის უზრუნველსაყოფად იპოთეკით დატვირთა თავისი ოროთახიანი ბინა. ბანკს სესხი მარტის თვეში უნდა გაეცა, მაგრამ არ მისცა, თუმცა იპოთეკა საჯარო რეჟიმში იყო გატარებული, რამდენადაც მოთხოვნა არ წარმოიშვა, სესხი არ მიუცია ფაქტიურად, არ გასცა სესხი. მოთხოვნა, ესე იგი, არ წარმოიშვა, ამდენად არ წარმოიშვა დატვირთული უძრავი ქონება, ოროთახიანი ბინა, ამ შემთხვევაში გადადის უკან მესაკუთრის, ხოლო იპოთეკა კი თავისთავად უფრთება. იპოთეკით უზრუნველყოფილი მოთხოვნის გაქარწყლება შეიძლება მოხდეს სხვადასხვა საფუძვლებით. მოთხოვნის შეუსრულებლობით ან შეუსრულებლობით, მოთხოვნის ბათილად აღიარებით და ასე შემდეგ. ყველა ასეთ შემთხვევაში უძრავი ქონების მესაკუთრე თვითონ ხდება იპოთეკარი, რასაც მესაკუთრის იპოთეკა ეწოდება. ასე დროსაც იპოთეკა უქმდება. იმიტომ რომ არ შეიძლება ერთ და იგივე ქონების მესაკუთრე იყოს იპოთეკარიც. მესაკუთრის იპოთეკასთან გვაქვს საქმე მაშინაც, როცა იპოთეკარი თვითონ ხდება იპოთეკით დატვირთული უძრავი ნივთის მესაკუთრე. ისე რომ მოთხოვნა ჯერ კიდევ ძალაშია. ასე დროსაც იპოთეკა უქმდება. მუხლი 289 იპოთეკის რეგისტრაცია. იპოთეკა იურიდიული ძალას იზეს საჯარო რეესტრში რეგისტრაციის მომენტიდან. რეგისტრაცია ხდება ერთ-ერთი მხარის მიერ გარიგების წარდგენის საფუძველზე, რომელიც დადებულია ამ კოდექსის 311 პრიმა მუხლით დადგენილი წესით. გარიგებაში უნდა იყოს სპეციალურად ჩამონათვალია, რა უნდა იყოს აღნიშნული ფორმა არის გარიგების. გარიგებაში უნდა აღინიშნოს უძრავი ნივთის მესაკუთრე, იპოთეკარი, სავარაუდო მოვალე, მესამე პირი. მხარეთა შეთანხმებით გარიგებაში შესაძლებელია აღინიშნოს აგრეთვე უზრუნველყოფილი მოთხოვნის ოდენობა, სარგებელი, შესრულების ვადა და სხვა პირობები. ნაწილი მეორე. იპოთეკა შეიძლება აგრეთვე იმგვარად დადგინდეს, რომ იპოთეკიდან გამომდინარე უფლება კრედიტორისაგან ისაზღვროს მხოლოდ მოთხოვნის შინაარსის შესაბამისად. ამ დროს კრედიტორს არ შეუძლია მიუთითოს რეგისტრაციაზე მოთხოვნის არსებობის დასამტკიცებლად. ასეთი იპოთეკა რეესტრში შეიტანება როგორც საგარანტიო უზრუნველყოფის იპოთეკა. დიდი თანხის იპოთეკები შეიძლება მხოლოდ საგარანტიო იყოს. მხარეთა შეთანხმების შემთხვევაში კრედიტორის მოთხოვნით საჯარო რეესტრი გასცემს იპოთეკის მოწმობას. იპოთეკის მოწმობის გაცემა რეგისტრირდება საჯარო რეესტრში. მისი ამოქმედება, ეს როგორც აღნიშნეთ, დაემთხვა საჯარო რეესტრის ფუნქციების განხორციელებას. უძრავ ნივთებზე უფლებათა რეგისტრაციის შესახებ საქართველოს კანონის
შესაბამისი ცვლილებები რო განხორციელდა, აი შემდგომ პერიოდში იქნა ამოქმედებული ეს ცვლილება მიღებული იყო 29 ივნის 2007 წლის ნომერ 5127 კანონით. იპოთეკის ხელშეკრულება, რომელზედაც მხარეთა შეთანხმებით გაიცემა იპოთეკის მოწმობა, უნდა დამოწმდეს სანოტარო წესით. იპოთეკის ხელშეკრულებიდან გამომდინარე ნებისმიერი სამართლებრივი ქმედება, რომელიც მოითხოვს სანოტარო წესით დამოწმებას, უნდა დაამოწმოს იმ ნოტარიუსმა, რომელმაც დაამოწმა აღნიშნული იპოთეკის ხელშეკრულება. ესეც შესაბამისად ამოქმედების ვადა უძრავ ნივთებზე უფლებათა რეგისტრაციის შესახებ კანონის შესაბამისად. საერთო იპოთეკაზე გაიცემა მხოლოდ ერთი იპოთეკის მოწმობა. განმარტავთ. აღნიშნული მუხლით მოიაზრება იპოთეკისათვის საჯარო რეესტრში აუცილებელი რეგისტრაციის პირობა. გირავნობისათვის ასეთი პირობა არ გამოიყენება. ჩვეულებრივი აუცილებელი მოთხოვნა გირავნობაზე არ არის ასეთი პირობა. ეს უძრავ ნივთებზე ძირითადად. ჩვეულებრივი იპოთეკა გამოიყენება გრძელვადიანი მოთხოვნის უზრუნველსაყოფად 10-20 წელი. ხოლო საგარანტიო იპოთეკა გამიზნულია მოკლევადიანი სესხების უზრუნველსაყოფად. პირველ შემთხვევაში უპირატესობა ენიჭება საჯარო რეესტრში შეტანილ იპოთეკას და მოთხოვნის შემძენის უფლებებიც სწორედ ამ რეესტრით განისაზღვრება. მიუხედავად იმისა, ნამდვილია თუ არა ეს მოთხოვნა. საგარანტიო იპოთეკისათვის მთავარია მოთხოვნის ნამდვილობა. მის რეგისტრაციას საჯარო რეესტრში ფორმალური მნიშვნელობა ენიჭება.